ძალიან დიდი მადლობა მოგესალმებით. როგორც იცით და როგორც მიხვდით, დღეს პარასკევია, რაც იმას ნიშნავს, რომ მელომანი ეთერშია. სულ ამის თქმა მიწევს, მაგრამ რა ვქნა, დღესაც ასე მგონია, რომ განსაკუთრებული მელომანი გელოდებათ წინ, რადგან ჩემი სტუმრები არიან უნიჭიერესი, უმხიარულესი და უმაგრესი ადამიანები. და ერთი სული მაქვს, ოდის წარგიდგენთ მათ. პირველი წყვილი უკვე ადგილზეა. მომღერალი ნუცა ბუზალაძე და მსახიობი ბუბა მირცხულავა. დაიკავეთ ხო ჩვენი ადგილი. ერთი სული მაქვს, ოდის დაიწყება. ბრჭყვიალები გითამაშებთ თვალებში. დარწმუნებული ვარ, ძალიან ძლიერი მეტოქეები იქნება ჩემი დანარჩენი სტუმრებისთვის. და ჩვენი მეორე წყვილი, ქალი პანტერა, უმაგრესი მოცეკვავე სალომე ჭაჭუა და ძალიან ნიჭიერი მომღერალი, უსიმპატიურესი თემო საჯაია. ბრავო! ხომ დაიკავოთ ჩვენი ადგილი. გამარჯობა. კომპლიმენტებს არ დაგაკლებ არცეც, სულ ცოტა ხანში მთელი გადაცემის განმავლობაში, მაგრამ მე ჩქარება, რომ მესამე წყვილი წარვადგინო. ბრჭყვიალა, ბრჭყვიალა ნუკი კოშკელიშვილი და ჯანო იზორია. ტელეწამყვანი ნუკი, ძალიან მაგარი მსახიობი ჯანო. ნუკი რო ძალიან მაგარია, კი იცით, ყველა მისედაც ეტყობა კიდეც რომ შეხედა. კარგით, მე ერთი სული მაქვს, ოდის დავიწყებ თამაშს, მაგრამ მანამდე რა თქმა უნდა მოკლედ უნდა აგიხსნათ წესები. სანამ წესების ახსნას დავიწყებ, ანი დაეშვება ამ კიბიდან ქვემოთ, რომ ფეხის პიანინოზე დაუკრას თქვენთვის მელოდია და ვინც გამოიცნობს, ის დაიწყებს თამაშს. ეხლა რაც შეეხება თამაშის წესებს, ამ არაჩვეულებრივ ეკრანზე გამოჩდება ხუთი მუსიკალური კატეგორია, რომელიც შედგება 4-4 ბუშტისგან. თითო ბუშტი, რა თქმა უნდა, მოგიწანთ რაღაც კონკრეტულ ქულას. კატეგორიებს მაინც ჩავიკითხავ. ქართული ჰიტები, აე, აე, სიმღერები იქნება. საცეკვაო კატეგორია, რა თქმა უნდა. ხვდებით, რომ საცეკვაო მუსიკა იქნება, უცხოური ჰიტები და ბახვა. ბახვა არის ყველაზე რთული ასევე ძახით, იმიტომ რომ არ იცით რა შეგხვდებათ უბრალოდ. ისე ძალიან კარგი კატეგორია, არ შეუშინდეთ, აირჩიეთ ხოლმე. სულ ეს არის. ახლა კი შეგვიძლია მოусმინოთ ანის. შემოხვდი და გამიფრინდი. გიბატონო, თემო და სალო. არაჩვეულებრივი მომღერალი, არაჩვეულებრივი მომღერალი და ჯანო და ნუკი. ჩვენ რომელი მღეროთ? ჯანო და ნუკი. რო გამოვაწყდა რო ჭიკა, ჩახელა ზალა. მე ვიქნები ჭიალა მაშინ. იყავი ჭიალა დღეიდან ნუკის ტიტული შენი იყოს. თქვენ იწყებთ თამაშს. სალომე და თემო. დაიჭირეთ პირველი კატეგორია, პირველი ბუშტი. მინდი, აე. აი, აი, აი. ქართული ჰიტებით დავიწყოთ, იმიტომ რომ პირველი კატეგორია და ქართული ჰიტები ბუშტი. პირველი. პირველი. სალომე. ბუშტი ნომერი 1. ლუცა. ჰამის იქნება ფანტე. გაფანტე. კი ბატონო. Salome Evangelo. Vini, Temo, vini. Amici giume campante. ლუცა და ბუბა ირჩევენ შემდეგ კატეგორიას და გის. აი, აი, მეშინი, არა, არა. თუ აე, кайხო აე. აე, ბუშტი. ბუშტი მეოთხე. წავიდა. რაუ, აუ, ჩემი გზნობას გწრობ. თუ გამომყვები გზნობის სანსვარდა. ე, სურვილები სურვილები უნდა გამიგოცეში. ამ ძალი მომდინება. წამოდი. გახურდით, გახურდით. არაშეში. გახურდით, გახურდით. გახურდით. გასახურებელი წელი. სამეგვი. აჩიკა კვატენდება. აი, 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 ა
ეშიო. სურვილები უნდა ავიღოთ ხელში. ამდენი მოგვიდება დამთავრდა. მაგარი აი. თქვენ გონიათ არ ვიცოდი სიმღერა კარგას? აი. მგონა რომ ცოტა თემო და სალომე. სალომე. ხელა გძელებს და ცეკვა უხო არ ვიციოთ შენ. ხო რა. არა ხო გახურდი და ხო ცეკვა უკვე შეიძლება. უცხოური ჰიტები. ავიცოდ უცხოური ჰიტები? უცხოური ჰიტები. ბუშტი? მესამე სალომე. მესამე. მესამე. ბატონო. აი, think Aretha Franklin. დი! დი! აი, თქვენ ირჩევთ კატეგორიას. საცეკვაო? მოდი. საცეკვაო. სალომე, დაძაბე ყურები. ბუშტი. სიმღერაში. ბუშტი. მეორე არ არის გასული და მეორე გავხსნა. მეორე. მოდი. აბა. ჰა! როგორ სიძნა? ლიბერტანგო. Yes! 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 მიდი ხა. აკე, აკე, აკე. და რა მიშკული? დაბადე, დაბადე. შემდეგ კატეგორიას? Ну, ქართულ შენ გამოიცნობ, უცხოურს მე გამოვიცნობ და მოდი, ჰა. მოგიგიათ. ჯეირა. ჯეიროს დაბაში. უცხოური ჰიტები. უცხოური ჰიტები ბუშტი? ი მეორე. ა ბიონსე ლავონტა. Yes. რუცადა ბუბა, აირჩიეთ. ბახვავი ღოთ. გაბედე რა. კაი, ბახვა. არ გაბედე თუ ვერ ბედა. Oh, my love in the Beatles. Oh. ქართული ჰიტები. აი, ეს რა მომზადე. ბუშტი? 2.
ეს მოადვილეს სიმღერა. ნუკი როგორი გოგო? ნუკი ფანტასტიკური. როგორი? აი პირველი რა გახსენდა? აა მე ვიცი. მეცა, კაცო. აი ასე წყდი ნუკი, შეერა. აუ, რა გიწა? შეერა, შეერა. შეერა. Era sexy ha. Rai, meu que sexo estava. Era sexy ha. Era sexy ha. Carlos, kida jano, tveli mje. Bushti, bushti. Meotkhe. Queen! Yeah! აუ არ მინდა აე არა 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 ერთი აე კიდა კაი ხა კარგი წუნოზეო და აე კაი ინდი და ეგ მეგონა აე იქნებოდა და აე პირველი დავაი პირველი და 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 მადლი. გისმენთ? აბა. მე კი მოვკვდი მაგრამ. უცხოური ჰიტები. აი. უცხოური ჰიტები. დიდი ნუცა. აბა. აბა. მოს. How deep is your love? Yes. Let's be you need to share. მაგრამ დავაგე. How deep is your love? How deep is your love? How deep ბუშტი მეოთხე ჯანომ დაარტყა ანუ პირველი აკორდი რა დაიდე ხა რა რა აი დმ ჰა რა ვაკა ვაკა არა შოკე შოკა ლაკა ლაკა ულალა ეს იყო მასკე მასკე ნანა Thank you.
Ashkenada, Arabi. Arabi. Temostanda, Salomestan gadadis sulada tkveni rchert. Kartuli hitebi. Bolo. Bolo, Salome. Ne, ara mesame. Mesame gadatsuma. Mesameo. Oh, mesheni sikhvaruli. თქვენ გეყოფათ მართლა შეგიძლიათ დაისვენოთ მოდი ბახვა მოისვენეთ და მოდი გასასამოსი გადააკეთე ბახვა ბუშტი ნომერი 3 გასასამოსი გადააკეთე რა ლამბავია აპა ედერ ვაი არა ეჯა მოისვენარიყო მე ვშო მოდიშთ ხოთქვა დააკლდა 30 ქულა ვერ გამოიცვა და მართლა შეგიძლიათ გავაგრძელოთ! მოჩქარებული გვიანა ჯანმრთელი. ჩვენ იმდენი გვაქვს. მე მინდა ანუ ახვა ანუ ცხოვრი ჰიტები. მიდი. ბახვა. ბახვა? ბახვა ბუშტი ნომერი 2. 2. 2. ახლა კიდე ისი. ახლა როგორ არახავს? ისოთ ჩვენ გზები ისოთ გაიკარა ისო ზოგ დინარი გორი მე და ხიდან გო დაულე თვალი იო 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 ბრავო ბრავო მომოდონი მაიტოსი და ძალი ვერცია მომისია ბოლო ბუსი ირჩევენ აი დავთავო ბუშტი ნომერი მესამე ბუშტი ნომერი 3. აბა. მიხარსა სა სა გეცეკო. მიხარსა. ცოტა დაგვიწა. რა მიხარს? აბა. გამოიცეკვე. მიხარსა სა სა გეცეკო. მიხარსა სა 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 დაგა. ჯანო. მიხარსა დრა დრა ჩოშა. ჩაჭრებული ვარ. ჩაჭრებული ვარ.
ай, Якуза есть. Давай, давай. Ай, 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 ай. Иди, иди, иди. Хорошо, не трогай, Халку. Შეგვიძლია პირველი ტურის პირველი ეტაპი შევაჯამოთ. პირველი ტური გულიშევე თვალის მეგობრებო. არის არის პირველი ტურის პირველი ეტაპი. პირველი ტური კიდე ორი ეტაპისგან შედგება. 620 ქულა აქვთ. ბუბას და ნუცას. ეს ქულები ხარ გვინოვება. არა, რა თქმა უნდა. 210 ქულა აქვთ თემოს და სალომეს. ჯანოს და ნუკის. 100 მარა კარგი ვარ.